გაწრავა გოგონა. დია? იცავით რა. სტაგი ნახე ძალიან ამას გოგონა ხართ. საით მიდი ხარ? ზასტავაზე მივდი ვარ. ერე მერი ისთვის ვარ რა კაცო, მოვაგვარე მოვა. აუ, თქვენ ხა ვერ გამოყავით, უხერხული. აი რა, უხერხული კაცო, უმამაზეს გოგონა ხართ და ჯელტენობა მინდა რომ ჩავიდინოთ და. აუ, ეხლა გაგიცანით ფაქტორები. აი, ერე რა მოხდა, მინდა რომ რაღაცა პატივი ქცე რა, ხო ხდებია რა. კაი, მაშინ. კარგი, ერთი წამი. აი, აი, შეიძლება 40 თეთრი. 40 თეთრი რა მინდა? მარშრუტს გააკეთე ავტობუსს, არ გაყვე ოფისუნები და ეგენი იცის. მე ნაცვალე კარგად.